Sopel Gantiechi arsebuli citrusis mimghebis saqarmo sakmianobas dghesaqari soplis meorneobis ministri gaetsno, rogorc ministri Zaurput Garadze ganmartavs citrusis rtveli tsels shepherkhebebis da umichnelo problemebis fonze mimdinareobs. Ministri akvia tskhadebs rom saqarmoshi vizitis dros rekomendatsiebi gaitsema. Shepese globalis mandarinis gadamamushavebelma saqarmom dghemde 590 tona mandarini miigo. Kompanias mighebuli produktsia rusetis, belorusiis da ukrainis bazarze gaaqs. Aqaris soplis meorneobis saministros informatsiit tsels რეგიონში ციტრუსის მოსაოდნელი მოსავალი 73000 ტონას შეადგენს. 17 დეკემბრის მონაცემებით ექსპორტზე 24906 ტონა სტანდარტული მანდარინი გავიდა. ჩვენ გვინდა რომ მუშა პროცესში ისევ ფირმის ხელმძღვანელებს და ამფუძნებლებს აუხსნათ და უთხრათ თუ რა განსხვავება არის დაუშვათ ჩვეულებრივი ასეთი ტექნოლოგიით მიღებულ პროდუქციას და გასანთლას, გარეცხვას შედარება რო გავაკეთოთ. და სურვილი გვაქვს რომ შემდგომ წლებში წელს ვეღარ მოისწრება, მაგრამ შემდგომ წლებში მაქსიმალურად იყოს ასეთი საწარმოები, სადაც მოხდება არამარტო დაფასოება, დახარისხება და კალიბრება, იქნება რა თქმა უნდა გასანთლა. დღეისათვის მიღებულია და გაგზავნილია 610 ტონამდე. ეხლა მიღებული გვაქვს დაახლოებით 40 ტონა საქონელი, რომელსაც დღეს დახვალ გადავწყვეტავ და გავაგზავნოთ. ძირითადად გადის ბელორუსიაში, რუსეთში და აზერბაიჯანში.